სკოლამდელი ასაკის დაწესებულებების ფუნქციონირებაში ცვლილებები შედის. კანონპროექტის განხილვა დღეს დეპუტატებს შორის დაპირისპირების მიზეზი გახდა. რის შედეგადაც სხდომა უმცირესობის წევრმა თინა ბოკუჩავამ დატოვა. მისი განმარტებით ეკა ბესელია მას კანონპროექტთან დაკავშირებით კითხვის დასმის საშუალება არ მისცა, რის გამოც სხდომა დატოვა. მომხდართან დაკავშირებით კომენტარი ეკა ბესელია მას გააკეთა და განმარტა, რომ ბოკუჩავას მიზანი მხოლოდ სანახაობის ჩვენება იყო. სელია უკვე ცნობილია, მე მგონი, ყოველთვის იმით, რომ მას არ აინტერესებს ადამიანის უფლებები, მას მარტო აინტერესებს საკუთარი უფლებები და თავისი ოჯახის უფლებები და თავის კეთილდღეობა და ამ საკითხის გამო სამწუხაროდ და მისი დამოკიდებულების გამო მოგვივიდა შელაპარაკება კომიტეტის კამარაზე. აბოკუჩავას არ აინტერესებდა კანონპროექტი, მათ უნდოდათ უბრალოდ ხმაურის და სანახაობის ჩვენება კამერებთან ერთად, როგორც კი ტელევიზიამ დატოვეს საკომიტეტო მოსვლა და მათი ინტერესი იმავდროულად გაქრა, რომ ამ რეფორმასთან დაკავშირებით მოესმინათ და მე ვფიქრობ, რომ უხერხულია, ძალიან სირცხვილია, ჯერც ერთი ამ ტერმინოლოგიით არ უნდა მეტყოლებდეს პარლამენტის წევრი, როგორი ტერმინოლოგიითაც ისილანძღებოდა დარბაზში.